გამარჯობა, მე ლიკა ვარ და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტექნიკური დეტალების შესახებ, როგორ შევავსოთ ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. უფრო კონკრეტულად, როგორ გავაკეთოთ მონიშნები ჩამონათვალში, როგორ დავამატოთ მწკრივი ცხრილში, როგორ წავშალოთ მწკრივი ცხრილში და როგორ განვაახლოთ საარჩევი. მოდით გავხსნათ ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შაბლონი და დავიწყოთ სულ თავიდან. პირველ გრაფაში, პირველ ცხრილში მხოლოდ მონაცემებია შესატანი და ვფიქრობ აქ სირთული არ იქნება. Მაგრამ მეორე ცხრილში მონიშნების გაკეთება გვჭირდება. იმისთვის რომ ამ გრაფებში მონიშნების გაკეთება შევძლოთ, აუცილებელია რომ ზედა ნაწილში გვიჩანდეს დეველოპერი. თუ თქვენს Word-ში დეველოპერი არ ჩანს, მარჯვენა კუთხეში, აი ამ ნაწილში ვაჭირთ მაუსის მარჯვენა ღილაკზე და ავირჩევთ Customize-ed icon. აქ მარჯვენა მხარეს ჩამონათვალში უნდა მოვძებნოთ დეველოპერი. Pe iac pliusi unda kondes monishnuli, shemdeg davaqert OK-s da developeri gamochdeba am natilshi. Amis shemdeg ukve sheguzlia monishnebis gaketeba. E magalitad ese monishnot randomime specialisti, romelits taushvat estreboda pirvel shekhvedras. Ak chavzerot marem tarighits. Magalitad 22 septembri. Da, ეხა გვჭირდება სხვა სპეციალისტების დამატება. Მოდით სპორტის მასწავლებელი ჩავსვათ. Da, კიდევ ინდივიდუალური პირის ასისტენტი, მაგრამ აღარ გვაქვს მეტი გრაფა. Ამისთვის ქვედა მწკრივში ვდგებით, ვაჭერთ მაუსის მარჯვენა ღილაკზე insert, insert row below და ჩაჯდება ახალი მწკრივი და ჩავწეროთ აქ SSM პირის ასისტენტი. Აქ კიდე ერთი პრობლემა გვაქვს, რომ ეს უჯრები ავტომატურად არ გამოჩნდება ქვედა მწკრივებში, ამისთვის მოვნიშნოთ Ctrl CT და Ctrl V-T ჩავსვათ ქვედა მწკრივებში. Ახლა უკვე შეგვიძლია სპორტის მასწავლებელი და ასისტენტის მოვნიშნოთ. იქე პრინციპი არის მეორე ცხრილშიც. Მოდით დავიწყოთ შევსება, მოვნიშნოთ საგნები, სადაც მაგალითისთვის სჭირდება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, იყოს ქართული, მათემატიკა, ხელოვნება, მუსიკა, უნიშნოთ რამდენიმე საგანი. Вот, ეროვნული სასწავლო გეგმას მიყვება სპორტში და მუსიკაში, ხოლო ინგლისურს არ ესწრება საერთოდ. Აქ ასევე გვაქვს მე და საზოგადოება. Მოქალაქეობა, მოდი, მოქალაქეობა არისწავლებოდეს ამ მოსწავლის შესაბამის კლასში. ამისთვის უნდა წავშალოთ ეს მწკრივი. როგორ ვაკეთებთ მწკრივის წაშლას? Მოვნიშნოთ ეს ჩვენთვის არასაჭირო მწკრივი, მარჯვენა ღილაკს დავალწვეთ, delete cells და ავირჩიოთ delete entire row. Okay. და წავშალოთ. Იგივენაირად შეგვიძლია წავშალოთ აი ეს გრაფიკს. Მარჯვენა ღილაკი, delete cells, delete entire row. Და OK. ეხლა რაც შეეხება მოსწავლის ინდივიდუალურ განრიგს. აქ ნიმუშისთვის ჩამოვწეროთ ორ შაბათში რამდენიმე საგანი. იყოს ქართული, მათემატიკა, ხელოვნება, ინგლისური. აქ ინსტრუქციაში გვიწერია, რომ რომელ საგნებსაც ესწრება კლასში, უნდა მოვნიშნოთ მწვანე ფერით, როდესაც რესურს ოთახში იმყოფება მოსწავლე ყვითელი ფერით, ხოლო როდესაც სკოლაში საერთოდ არ იმყოფება წითელი ფერით. Მოდით ქართული და მათემატიკა მოვნიშნოთ მწვანედ. ამისთვის დავბრუნდეთ Home-ში. Da, ai am națiile, da, n-au văzut mțoane peri. Cam o distrăm cartul ăsta matematică, se streba să clasă o dăxi. E hăpt cot hălom ne baziaris resurs o dăxi, tkebit am ujrași, da, vârceot oitel peris. Da, magalitat inglisurze midi sakși. Am șem tkoași, itali perit mulnișnau. Mehute, mehpse, მეშვიდე გაკვეთილები თუ არ გჭირდება, შეგვიძლია მოვნიშნოთ ესენი. ისევ მარჯვენა ღილაკს დავაწვეთ, delete cells, delete entire row და OK.
ეს არის გრაფა, სადაც ეთითება შინ სწავლების შესახებ საჭიროება. თუ ამ მოსწავლეს არ აქვს შინ სწავლების საჭიროება, ეს ცხრილი შეგვიძლია საერთოდ წავშალოთ. ამისთვის აი აქ დავაწყაბებთ, მოინიშნება მთლიანი ცხრილი, დავაწვევით delete და დავაწვევთ ისარს კლავიატურაზე. ეს ისარი უნდა მდებარეობდეს დაახლოებით delay ღილაკის ქვეშ. ამ გრაფაშიც იგივე პრინციპია. თუ დეველოპერი დაყენებული გვაქვს, მოვნიშნავთ მხოლოდ იმ აკომოდაციებს, რაც ამ მოსწავლისთვის გვჭირდება, დანარჩენს დავტოვებთ სარიალს. მოსწავლის საჭიროებების აღწერაშიც მხოლოდ უკვე ინფორმაცია, შესაყვანი ტექსტური ნაწილი და ასეც არ წარმოადგენს სირთულეს. იგივე ითქმის ხელმოწერების გრაფაზეც და აი მივიდეთ უკვე მოსწავლის აქტუალური დონის აღწერამდე, სადაც აი ხუთი ცნების ჩასაწერი ადგილი გვაქვს. თუ ჩვენსაგანში მეტი ცნება დაგვჭირდება გრაფების დამატება და მოდით გავაკეთოთ ეს. ისევ ქვედა ნაწილში ვდგებით მარჯვენა ღილაკი ინსერტი, insert rows below. ერთხელ კიდევ გავიმეოროთ იგივე, იმიტომ რომ ორი მწკრივი გვჭირდება. დავაკოპიროთ ცნება. ხოლო ტექსტი მოვნიშნოთ, აქ ჩავსვით. ხედავთ, რომ დაჯდა მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ აქ ორი უჯრა გვაქვს და ჩვენ გვინდა ახლა ამ უჯრის გაერთიანება. მოვნიშნოთ ეს ორი უჯრა. ისევ მარჯვენა ღილაკს დავაწვეთ. Merge cells. ეს უჯრა გაერთიანდება. ახლა შეგვიძლია ეს ტექსტი, სადაც ნება წერია, შუაში გავასწოროთ. და კიდევ ერთი პატარა განსხვავება რაც არის, ზედა ნაწილსა და ამ ნაწილს შორის არის ფერი. ვიდგებით ისევ ამ უჯრაში და აქედან ავირჩევთ ნაცრისფერ ფერს. გამოგვივიდა ზუსტად ანალოგი გრაფა, რაც ზევით იყო. იგივენაირად გრძელვადიან მიზნებზეც დავამატებთ საჭირო გრაფებს. და შემდეგ უკვე მოდის მატრიცა ყველასთვის ნაცნობი, სადაც მხოლოდ ტექსტი უნდა შევიყვანოთ და ესაც არ წარმოადგენს სირთულეს, მე ვფიქრობ. მოსწავლის პროგრესის შეფასებაში მოვნიშნავთ მარტივად, რომელ დონეზე იმყოფება მოსწავლე და შევიყვანთ ასევე ტექსტს. ჩავწერთ ტექსტს მოსწავლის შესრულების აღწერაში და განმავითარებელ უკუკავშირში. სულ ესაა, გისურვებთ წარმატებას.